დამნაშავე და უკვე ძებნილი პუტინი. დაკავების ორდერი სასამართლომ უკვე გასცა. ძებნილ პრეზიდენტს კი ჯერ განცხადება არ გაუკეთებია, თუმცა სწრაფად გამოეხმაურა ჰააგის გადაწყვეტილებას მარია ზახაროვა და ტერორისტული ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი მედვედევი. განმარტავენ, რომ გადაწყვეტილებას რუსეთისთვის მნიშვნელობა არ აქვს სამართლებრივი თვალსაზრისითაც, რადგან რუსეთი რომის სტატუტის მონაწილე არ არის. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მიერ გაცემული დაპატიმრების ორდერები კი ნიშნავს იმას, რომ ამ სასამართლოს წევრ ნებისმიერ ქვეყანას, რომლის ტერიტორიაზეც პუტინი ფეხს დაადგამს, დააკავებენ. სამხედრო დამნაშავე ჯერჯერობით ახალ სტატუსს პირადად არ გამოხმაურებია. ტერორისტული სახელმწიფოს დიქტატორი ლიდერის გარემოცვის სტრატეგია ახლა რუსულ საზოგადოებაში დაკავების ორდერის მნიშვნელობის გაუფასურება. თუმცა აშკარა პანიკაზე მიუთითებს ის, რომ გადაწყვეტილება სასწრაფო წესით გამოეხმაურა მარია ზახაროვა. ორდერი ტუალეტის ქაღალდში ადარა დიმიტრი მედვედევმა. რუსეთი არ თანამშრომლობს ამ ორგანოსთან და დაპატიმრების შესაძლო რეცეპტები, რომლებიც საერთაშორისო სასამართლოდან მოდის, ჩვენთვის იურიდიულად ბათილია. ვლადიმერ პუტინის დაკავება რომის სტატუტის ხელმომწერი ქვეყნების ვალდებულება, მათ შორის რუსეთი არ არის. ამ ვალდებულების მქონე ქვეყნებში კი რუსი დიქტატორი თითქმის არ მოგზაურობს. ომის დაწყებიდან დღემდე ასეთი ქვეყანა მხოლოდ ტაჯიკეთი იყო, თუმცა ეს პუტინისათვის სიმშვიდის საფუძველი არა. არავინ იცის, რა პროცესებს გამოიწვევს დიქტატორის სამხედრო დამნაშავედ გამოცხადება უშუალოდ პუტინის გარემოცვაში. ჩვენ ვიხილავთ ალბათ სხვა პირებსაც, რომლის წინააღმდეგაც შესაძლოა უკვე იყოს კიდეც გამოცემული დაკავების ორდერები, თუმცა ისინი იყოს ასე ვთქვათ ფარული დაკავების ორდერები, ანუ არაგასაჯეროებული, კონფიდენციალური, ვინაიდან შეიძლება იყოს შანსი, რომ ეს ადამიანები მოგზაურობდნენ ვთქვათ სასამართლოს წევრ ქვეყნებში და შესაბამისად არსებობდა შანსი იმისა, რომ ისინი დაკავებული იქნან და გადაეცნენ ჰააგის სასამართლოს. შეიძლება იყვნენ ძალიან ბევრი სხვა ადამიანები, იქნება ეს ვთქვათ გენშტაბის უფროსები, საგარეო საქმეთა მინისტრი, მთელი რიგი სხვა მაღალჩინოსნებისა, რომელიც ჩართული არიან სხვადასხვა ტიპის დანაშაულებში და მაწინააღმდეგე იყოს გასცემული დაკავების ორდერი. ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებები ლიდერებთან დაკავშირებით მოქმედებაში არამყისიერად, მაგრამ არაერთ შემთხვევაში მაინც მოვიდა. სლობოდან მილოშევიჩსაც ეგონა, რომ ვერ დააკავებდნენ. საბოლოოდ ციხეში აღმოჩნდა, თუმცა განაჩენის გამოცხადებამდე გარდაიცვალა. სამხედრო და სხვა არაერთი დანაშაულის გამო 50 წლით გაუშვეს ციხეში ლიბერიის ყოფილი პრეზიდენტი. მისი დაკავება რა თქმა უნდა ძალიან რთული იქნება, მაგრამ ამ ფაქტმა არ უნდა დაუკარგოს მნიშვნელობა ამ გადაწყვეტილებას. ბავშვების უკანონო დეპორტაციის ბრალ და დარწმუნებული ვარ უკანასკნელი არ იქნება. სასამართლომ ამ გადაწყვეტილებით სიგნალი გაუგზავნა ამ უკანონობაში ჩართულ პირებს, რომ შეწყვიტონ ამ პროცესში მონაწილეობა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მართლმსაჯულება მათაც მიწვდება. მარია ლვოვა-ბელოვას ამბავი ამის დადასტურებაა. მარია ლვოვა-ბელოვა посетила колледж современных технологий. ჰააგის სასამართლომ გამოსცა ბავშვების გატაცების სქემის ერთ-ერთი შემქმნელის, მარია ლვოვა-ბელოვას დაკავების ორდერიც. ეს დადასტურებაა, რომ მართლმსაჯულება ყველას შეეხება. ეს კი ისაა, რაც უკრაინა ომის დაწყების დღიდან ითხოვს. ბავშვების ოჯახებისგან დაშორება, ნათესავებთან დაკავშირების ნებისმიერი შესაძლებლობის წართმევა, ბავშვების რუსეთის ტერიტორიაზე დამარხვა, შორეულ რეგიონებში გაფანტვა. ეს ყველაფერი აგრესორის სახელმწიფო პოლიტიკა, სახელმწიფო გადაწყვეტილებების, სახელმწიფო ბოროტება. ბოროტება, რომელიც სწორედ ამ სახელმწიფოს თანამდებობის პირველი პირისგან იწყება. ტერორისტი სახელმწიფოს ხელმძღვანელი და კიდევ ერთი რუსი თანამდებობის პირი ოფიციალურად გახდნენ ბრალდებულების სამხედრო დანაშაულში, უკრაინელი ბავშვების დეპორტაციაში. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილება მხოლოდ პროლოგია იმ ისტორიის, თუ როგორ წარსდგებიან მართლმსაჯულების წინაშე პუტინი და მისი თანამოაზრეები. ყველა აგებს პასუხს, ვინ ჩაიდინა დანაშაული კაცობრიობის წინაშე, გენოციდი და აგრესია უკრაინის მიწაზე. დღეიდან მსოფლიო ლიდერები სამჯერ დაფიქრდებიან, სანამ პუტინს ხელს ჩამოართმევენ ან მასთან ერთად მაგიდას მიუსხდებიან. ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებით დადასტურდა, რომ ბავშვების გატაცება რუსეთის სახელმწიფო პოლიტიკა. სასამართლომ დაადგინა ბავშვთა სახლებიდან და სკოლა-ინტერნატებიდან გამოყვანილი ასობით ბავშვის დეპორტაციის შემთხვევა. ეს გადაწყვეტილება ადასტურებს, რომ ადგილი ჰქონდა არა უკრაინელი ბავშვების ევაკუაციას, არამედ დეპორტაციას და იძულებით გადასახლებას რუსეთის ხელისუფლების მიერ. უკრაინამ თავიდანვე განაცხადა, რომ რუსების ქმედებები აშკარად იყო დაგეგმილი და უკრაინის მომავლის განადგურებას ისახავდა მიზნად. რუსები არ აპირებდნენ და არც აპირებენ ჩვენი შვილების სახლში დაბრუნებას. პროცესის მიზანია უკრაინის იდენტობის სრული წაშლა.
Პუტინის დაკავების ორდერს მალევე გამოეხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ევროკავშირის პოზიცია კი ჯოზეფ ბორელმა დააფიქსირა. დემოკრატიული ქვეყნების გზავნილი იდენტურია. ეს პუტინზე პასუხისმგებლობის დაკისრების მხოლოდ დასაწყისია. ფიქრობ გამართლებულია, ეს წარმოადგენს ძალიან ძლიერ პოზიციას. პუტინმა აშკარა ჩაიდინა ომის დანაშაულები. გადაწყვეტილება ყურადღება სამახულებს ბავშვების წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებზე, ბავშვების ძალადობრივ დეპორტაციაზე უკრაინიდან რუსეთში, რაც ზარავი დანაშაულია. ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უკრაინელი ხალხისთვის. ჩვენ ყოველთვის მკაფიოდ ვაცხადებით, რომ უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ უკანონო აგრესიაზე პასუხისმგებელი პირები უნდა დაისაჯონ. პუტინის სამხედრო დამნაშავედ გამოცხადების მიუხედავად, როგორც ჩანს, მოსკოვში მაინც ჩავა ჩინეთის პრეზიდენტი. მეტიც, ომის შესწავლის ამერიკული ინსტიტუტის ცნობით, შეხვედრის დროს შესაძლოა სიძინპინმა რუს დიქტატორს გაუზიაროს გეგმა, თუ როგორ აარიდოს თავი დასავლურ სანქციებს. 有效的战略